აქ ახლა თბილისი კაპიტალისტ რო არის მერი ჩაჩაინძე, თბილისი კაპიტალის მართვარი დირექტორი დაგვიბრუნდა საქმიანდილას ეთერში. მიხვდეთ იმის რომ აგვისტოსთვის განმავლობაში BMG-ს მკითხველებს მუდმივად ვაწვდით კაპიტალიზმის მომზადებულ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან მონაცემებს საქმიანდილას მაყურებლებს უნდა განვახლოთ ტენდენცია და რაც თავარია ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვები რომელიც კაპიტალმა მოგვიბზა და მერი დილამშვიდობისა მოგესალმებით ის რომ წარმატებულ სატელევიზიო სეზონს საქმიანდილას ეთერში. მოდი აგვისტოში შევაჯამოთ ტენდენცია კონკრეტული მიმართულებების გარეშე და მე ჩავყვეთ იმ მონაცემებს რომელიც კაპიტალ მაგანა ახლა ამ კურისათვის რამდენად პოზიტიური იყო თბილისის მონაცემებით ზაფხულის თვე. კი ბატონო, პირველში ძალიან დიდი მადლობა. მიხარია რომ ბრუნდებით ახალ სეზონზე და აქ ახლა ვაგრძელებთ ინფორმაციის მოწოდება ჩვენი მომხმარებლებისთვის და მკითხველებისთვის. რაც შეეხება თვითონ აგვისტოს, როგორც მოსალოდნელი იყო მარტი ივნისის შემდეგ, როდესაც ეკონომიკა ეტაპობრივად გახსნა დაიწყო, დავინახეთ რომ დინამიკა არის დადებითი და პოზიტიური. მათ შორის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა ივლისში იყო -5.5%, რაც უკვე გაუმჯობესებაა წინა თვესთან შედარებით და ჯამურად 7 თვის ფაქტიური შედეგი არის 5.8%. რაც და მოლოდინი გვაქვს რომ შემდგომ თვეებში ეს გაუმჯობესება კიდევ გაგრძელდებოდა საბოლოო ჯამში რაღაც უფრო 5% კლებაზე დაждდება მშპ-ს პროგნოზი არის იმ პროგნოზს დაახლოებით პროგნოზს ესე ვთქვათ ჩვენს მიერ გაკეთებულ პროგნოზს მიუყვებით რაც რა თქმა უნდა სასიხარულო ამბავია. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ნდობის ბიზნესის ნდობის ფაქტორი რომელიც გაუმჯობესებულია მნიშვნელოვნად ივლისში დაახლოებით 17.6% პუნქტით და შეადგენს -9.9%, რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ბიზნეს მიმართულებით ბევრ სხვადასხვა სექტორში გამოიხატება. ძალიან ბევრი ფაქტორი განსაზღვრეს რა თქმა უნდა ამ ნდობის ფაქტორს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რა თქმა უნდა არის კურსი და კურსის შედარებითი სტაბილურობა და ამან დომინოს ეფექტით ასე ვთქვათ პოზიტივი გადადო სხვადასხვა მთლიანად და ჯამურად ბიზნეს სექტორს. საბოლოო ჯამში მივიღეთ რომ აგვისტოს რიცხვები მნიშვნელოვნად თუ არა, მაგრამ მაინც გაუმჯობესებულია წინა თვეებთან შედარებით და ძალიან დიდ იმედს ვიტოვებთ, რომ სექტემბრიდან ეს ტენდენცია გაუმჯობესებული იქნება და რაღაცა შეფერხებები სამომავლოდ მოსალოდნელი არ იქნება. მთავარი გასაღები აქ ეკონომიკის აქტიურობა, რომელიც აგვისტოს თვეში იყო მნიშვნელოვნად გაზრდილი, მათ შორის ისეთ მიმართულებებს, რომელიც დასვენებას მაინც და მაინც არ უკავშირდება, თუმცა უკავშირდება იმ პროგრამებს ნაწილობრივ რომელიც ამ კორონა პანდემიიდან გამომდინარე იყო დაანონსებული იგივე სესხების სუბსიდირებასთან მიმართებით. მე დავიწყოთ უძრავი ქონებით, აქტივობა რამდენად არის მომხმარებლების მხრიდან, რამდენად არის სესხების მოთხოვნაზე აქტიური მომხმარებელი და რა წილი უკავია ამაში და ამ ყველაფერში შესაბამისად იმ პროგრამას, რომელიც თავრობამ დააგვიანოს. ანა ძალიან სწორად აღნიშნა, უძრავი ქონება ნამდვილად ერთ-ერთი სექტორია, რომელიც ყველაზე სწრაფად განაგრძობს გამოცოცხლებას. რასაც ინფორმაციას რასაც უყურებთ, საჯარო რეესტრის მიხედვით ბინების რეგისტრაცია -13%-ია წლიდან წლამდე შემცირება აგვისტოში, თუმცა რო შევხედოთ მეორე ნაწილს და ეფექტს, რაც სუბსიდირების პროგრამას ჰქონდა, ანუ იპოთეკური სესხები პრაქტიკულად იგივე დონეზეა, რაც შარშან აგვისტოში იყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1%-იც გაზრდილია შესაბამისად ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს. აქ ასევე რაც აღსანიშნავია, ასევე არის ეს ბიზნესის ნდობის ფაქტორი, როდესაც ვახსენე, შენებლობის ნებართვები. 7 თვის მაჩვენებლების მიხედვით ჯამურად 118 შენებლობის ნებართვაა გაცემული, რაც კვადრატულ მეტრებში დაახლოებით 586000 კვადრატულ მეტრს უდრის და წლიდან წლამდე ეს არის 11%-იანი ზრდა, რაც დამეთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი რიცხვია. რაც შეეხება თვითონ სუბსიდირების პროგრამას, TBC ბანკში გაცემული იპოთეკების დაახლოებით 1/3, უფრო ზუსტად 36% სუბსიდირების პროგრამით იყო გაცემული. ანუ შეგვიძლია უკვე დაბეჯითებით ვთქვათ, რომ სუბსიდირების პროგრამას ნამდვილად ჰქონდა დადებითი ეფექტი და მეორე მხრივ რომ შევხედოთ თვითონ რა მოხდა უძრავი ქონების ბაზარზე. ფასები არ არის იმდენად შემცირებული, რამდენადაც თავიდან მოლოდინი გვქონდა. თუ შევხედოთ სტატისტიკურ მონაცემებს, ფასები არის დაახლოებით 1.7%-ით შემცირებული, თუმცა აქ
გასაყოფია ორ კატეგორიად. პირველადი და მეორადი ბინები. მეორად ბინებზე ფასები შემცირებულია და პირველად ბინებზე ფასები არის გაზრდილი. თუმცა ჯამური ეფექტი არის 1.7%. აკნიშნულანი ის გავახსნათ მაყურებელს, რომ სუბსიდირების კომპონენტი მოქმედებს პრინციპში მხოლოდ პირველად ბინებზე, როდესაც დეველოპერისგან ხდება ბინის შეძენა და ეს 36% არნიშნავს, რა თქმა უნდა, დანარჩენ შემთხვევაში, ანუ 200,000 ლარიან ზღარსდებოდა მაინც და მაინც, ან უარი იყო ნათქვამი, უბრალოდ შეიძლება ეს ჩაიშალოს სხვა მხრივ, რომ ან მეორადი ბინის შეძენა ხდებოდა მისი იპოთეკით დატვირთო, ან აჭარბებდა, ანუ 200,000-იან ზღარს. თუმცა სასახაც საინტერესო პროცესი მიდის ამ მხრივ და მნიშვნელოვანი არის აქტივობა, რომელიც ალკე იგივე სამშენებლო სექტორს აქვს და მეორე მხრივ მომხმარებლების მხრიდან ინტერესი ინარჩუნდება. დასვენების ნაწილი აგვისტოში დარწმუნებულია, რომ იქონიებდა გავლენას. მეორე მხრივ გარდა იმისა, რომ ფაქტია ადამიანები აქტიურობენ და საინვესტიციო თუ საცხოვრებლად უძრავ ქონებასაც იძენდნენ. ტურიზმს ექნება მინუს 80%, თქვა ეროვნულმა ბანკმა დაახლოებით ერთი კვირის წინ, მაგრამ ცალკეულ ნაწილში სხვადასხვა სექტორებს, რომელიც ტურიზმთან არის დაკავშირებული, შიდა ტურიზმა რამდენად უშველა, ეს არის თავარი კითხვა და კახეთს ხომ არაჯობა ვინმე? არა, კახეთი ამჯერად ისევ ლიდერია და აგვისტოს ფაქტში ფაქტიური დატვირთვა. აქ რამოდენიმე ფაქტორია, მეორე მხრივ თვითონ სასტუმროების რაოდენობაა აქვს მნიშვნელობა, ამიტომ კახეთში ისეთი რაოდენობის სასტუმროები არ არის, როგორც არის ზღვისპირეთში. შესაბამისად, როდესაც დატვირთულობაზე ვსაუბრობთ, პატარა რაოდენობის სასტუმროებზე ვსაუბრობთ მხოლოდ. თუმცა კახეთი განაგრძობს ლიდერობას 39%-იანი დატვირთულობით აგვისტოში. შემდგომ მოდის ზღვისპირეთი 28%-იანი დატვირთულობით და სხვა დანარჩენი რეგიონები 24%-იანი დატვირთულობით. ზღვისპირეთს მინდა რომ შევეხმარო, აქ კიდე მნიშვნელოვანია ერთი ფაქტორი, ანუ როგორც მაყურებელმა იცის, სასტუმროების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი გაცემულია საკარანტინო ზონად. ჩვენ თუ გამოვაკლებთ ამ 28%-იან დატვირთულობაში საკარანტინო ზონად გაცემულ სასტუმროებს, მაშინ დატვირთულობა ადის 64%-ამდე, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია და თითქმის უტოლდება იმ მაჩვენებელს, რომლებიც კოვიდამდე ამ რეგიონში ზაფხულის განმავლობაში ფიქსირდებოდა. და ეხა აქ საუბარია მხოლოდ სასტუმროებზე და არა აპარტამენტებზე ან განთავსების სხვა ტიპებზე. მხოლოდ სასტუმროებზე, თუმცა მეორეს მხრივ აპარტამენტებთან დაკავშირებით შირებით, მანდაც სამწუხაროდ დღესდღეობით რიცხვები არა მაქვს და ამას დამატებით შემდეგ გადაცემებში მოგაწვდით. მაგრამ აქტივობა აპარტამენტებშიც რა თქმა უნდა შეინიშნებოდა და ამის დეტალურ რიცხვებს მალე გაგიზიარებთ. რაც შეეხება რესტორნებს, მიუხედავად ისა, რომ ბოლოთვები აჩვენებდა, რომ კარგი ტენდენცია იყო, აქ გადახდების ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო და ის ტენდენცია, რომ ჩანაცვლდა ადგილობრივი მომხმარებლით თუ ვერა საბოლოოდ უცხოელი მომხმარებელი, ხარჯულნარიანობა შეიძლება განსხვავებული იყოს და ინტერესები განსხვავებული, მაგრამ აი რამდენად ვეწევით ამ ნაწილში, რამდენად ეწევა ეს ბიზნესი? თვითონ ამ ბიზნესს რაც შეეხება აგვისტოს განმავლობაში, ტენდენცია საკმაოდ დადებითი იყო და კლების კუთხით უნაღდო ანგარიშწორებაში კლება -13%-ია, მაგრამ აქ კიდევ ერთხელ მომხმარებელს მინდა შევახსენო, რომ უნაღდო ანგარიშწორება პირდაპირ ბიზნესის ზრდას არ ნიშნავს და მხოლოდ ტენდენცია შეგვიძლია დავიჭიროთ, იმიტომ რომ როგორც წესი პენეტრაცია უნაღდო ანგარიშწორების ყოველწლიურად იზრდება და მომხმარებელი სულ უფრო და უფრო მეტად უარს ამბობს ქეშით გადახდაზე და ბარათით გადახდას ამჯობინებს. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უშუალოდ რესტორნებში, ანუ ადგილობრივი მოთხოვნა სრულად არის აღდგენილი და ის ნაწილი დაახლოებით 20-25%, რომელიც ტურისტებს ეჭირათ, ის ნაწილი რა თქმა უნდა დაკარგულია, რადგან ტურისტები ფიზიკურად არ ყავს საქართველოში. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ კორონას თქვათ გამო დისტანცირება შეიძლება ადამიანები იყვნენ ორიენტირებულები, მაინც ამ ბიზნესს არ აქვს პრობლემა და თითქმის სრულად ადგილობრივი მოთხოვნა რაც არის, ის თითქმის სრულად არის აღდგენილი. შეგვიძლია კორონას ეფექტზე ჩვენ მახსოვს ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრეთ, რომ გადმორიცხვების ზრდა შეიძლება უკავშირდებოდეს იმასაც, რომ მიმოსვლა არის შეჩერებული და არ იყოს მხოლოდ იმით განპირობებული, რომ რაღაც მეტი თანხების გამოშვება მოხდა. აქ რა ტენდენცია ჩანს და რამდენად რჩებით ამ შეფასების თქვათ მოზიარების, რომ ეს შეიძლება იყოს ამდულად მასია, იმიტომ რომ
ან ფიზიკურად თანხის გადაადგილება ასევე მნიშვნელოვან ნაწილს შეადგენდა, მათ შორის საბერძნეთიდან იქნება ეს თუ რუსეთიდან ან აზერბაიჯანიდან გადმორიცხვის ნაცვლად ფიზიკურად თანხის შემოტანა. რაც შეეხება უშუალოდ რიცხვებს აგვისტოს განმავლობაში და ბოლო კვირის განმავლობაში, აქ ტენდენცია პოზიტიურია, საუბრობთ მინუს 19%-იან ზრდაზე წლიდან წლამდე და აქაც ლიდერობენ ევროკავშირი, დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ზრდამ პლუს 55% შეადგინა. და ერთადერთი ქვეყანა, საიდანაც გადმორიცხვები ჯერჯერობით ისევ ნეგატიურია, არის რუსეთი, სადაც მინუს 21%-იანი შემცირება გვაქვს წლიდან წლამდე. Ну, акაც ისო ковидით ხსნით სიტუაციას პრინციპში და იმით რომ იქაც რთულია განსაზღვრა რა იქნება შემდეგ. ფაქტია, ჯამურად პოზიტიური, პოზიტივისკენ მივდივართ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ მათ შორის არც ისე კარგი მინუს 5%-ით მე-4-დან 5%-ამდე ეკონომიკური ზრდა ჯერჯერობით გეგმას არ ცდება და უარესს ის მოლოდინებს. უფრო უფრო ჩვენი პროგნოზი, რომელიც ჰქონდა, იყო 4.5-ი, 5.5-ი, ეს რეინჯი და ვფიქრობთ, რომ დაახლოებით უფრო 5-5.1%-ის ფარგლებში დასტაბილურდება ჯამურად, რადგან მნიშვნელოვანი ფაქტორია არამხოლოდ ეკონომიკა, არამედ თავრობის მიერ ხარჯვა, რამაც მნიშვნელოვანი ფაქტორი ზეგავლენა იქონია ამ მშპ-ს გაუმჯობესებაზე. თუმცა მნიშვნელოვანი იქნება მეორე და მესამე კვარტალი, ანუ ეს ხარჯვა როგორ გაგრძელდება და შესაბამისად ბიზნესის ნდობის ფაქტორი, რამდენად აქტიური იქნება ბიზნესი იმისთვის, რომ ეკონომიკა გამოაცოცხლოს. იმისთვის, რომ ბიზნესს ჰქონდეს უფრო მეტი ინფორმაცია, ახლა ბიზნესისათვის DBC კაპიტალი ყოველ პარასკევს გაახლებს ინფორმაციას ძალიან საინტერესო მონაცემებით. მადლობა მერის, მერი ჩაჩაინძე, DBC კაპიტალის მმართველი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.